ვადების ბოლომდე შევასრულოთ პირნათლად. ამავდროულად დაიწყო საერთაშორისო წარმოაჩენს თუ ასე უკავშირდება მე. ალბათ რაღაც 10-15 წუთი ის რომ ჩვენ გონია ჩვენ გამოვხატავ და შემდეგ უფრო და ეხლა მიმდინარე მისი ავალიჩი. ალბათ უაღრესად მაყოფილი ვარ სტუდენტებთან შეხვედრით. უნიჭერესი ახალგაზრდობა მოდის, ძალიან დაინტერესებული, რაც თავარია ქვეყნის ბედით, ქვეყნის თავდაცვით. ძალიან დეტალური შეკითხვები გამიკვირდა კიდევაც, ისე დეტალურად ესფით საკითხი ზოგიერთს და მე ბედნიერი ვარ, რომ ესეთი თაობა ეძდება. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კავკასიის ბიზნეს სკოლას, ხელმძღვანელობას და მე მოვიპატიჟე ეს ახალგაზრდები, რომ დაესწრო ჩვენ წრთნებს, ნახონ ჩვენ როგორ ვემზადებით ჩვენი ამოცანების და შესასრულებლად და ეს ურთიერთობა ჯარსა და სტუდენტებს, ჯარსა და ახალგაზრდებს შორის უნდა იყოს უწყვეტი. ძალიან დიდი პატივი არის ბატონ მინისტრის უმრავლობა უნივერსიტეტში, კავკასიის უნივერსიტეტი ყოველთვის ღია არის, რომ იმჩელოს ქვეყნის მთავარ საკითხებზე და მე მინდა მადლობა გადავხოთო ბატონ მინისტრად, რადგან აი ესეთი ძალიან საღი და ძალიან კარგი ჯაბასი გამართა ქვეყნის პრობლემებზე ამ უნივერსიტეტში დღეს. ყოველი ვარ იმ გაგებით, რომ რამდენიმე ესეთი საკითხი ორმოდეთ მართლა ძალიან ამომწურავი პასუხი გაგვთა. პროცესი წარიმართა ინტერაქციულ რეჟიმში, სტუდენტებსაც მიეცათ შესაძლებლობა, რომ დაესვათ შეკითხვები მინისტრისათვის და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, განვიხილეთ ისეთი სასიცოცხლო საკითხები, როგორიც შეეხებოდა საქართველოს თავდაცვით პოლიტიკას, ასევე სოფლის უსაფრთხოების საკითხში საქართველოს კონტრიბუციას და ძალიან მოხარული ვართ, რომ ქვეყნის პირველ პირებთან გვეძლევა შესაძლებლობა, რომ შევხვდეთ და მათგან მივიღოთ ინფორმაცია საქართველოს და სოფლიოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე.